რამდენიმე წუთის წინ დატოვა კლინიკა ვივამედი სპეციალური საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენელმა, რომელიც სამედიცინო დაწესებულებაში ექსპერტიზის ჩასატარებლად კიდევ ერთხელ მივიდა. თუმცა მიხეილ სააკაშვილი პროცედურაზე კვლავ უარს აცხადებს. სამედიცინო დაწესებულებაში იმყოფება ყოფილი პრეზიდენტის ადვოკატიც შალვა ხაჭაპურიძე ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებას უნდობლობას უცხადებენ და უცხოელი ექსპერტების მოწვევას ითხოვენ. თათია ტაბეშაძე იმყოფება კლინიკა ვივამედთან და ბოლო ინფორმაციით ის ახლა მოამბეს პირდაპირ ეთერს უერთდება. თათია, გისმენთ. Тамар, ვივამედი ცოტა ხნის წინ დატოვა გამომძიებელმა ვასილ კაკაშვილმა, რომელიც მიხეილ სააკაშვილთან იმყოფებოდა იმისთვის, რომ აიღო რამდენიმე ბიოლოგიური ნიმუში. ეს არის თმა, ფრჩხილი და სისხლი, თუმცა ბიოლოგიური ნიმუშების აღებასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილმა კატეგორიული უარი განაცხადა. მე აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც კლინიკაში გამომძიებელი მივიდა ბიოლოგიური ნიმუშების ასაღებად. მიხეილ სააკაშვილის მხარის პოზიცია არის, რომ ისინი არ დათანხმდებიან ბიოლოგიური ნიმუშების აღებას, ვინაიდან არენდობიან ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ კომპეტენციაში შეაქვთ ეჭვი. შალვა ხაჭაპურიძე, როდესაც გამოვიდა ვივამედიდან, ანუ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი, განაცხადა ასეთი რამ, რომ ის არენდობა საექსპერტო ბიუროს და ასევე თქვა, რომ თანახმანი იქნებიან მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ამერიკის და ევროპის წარმომადგენელი ექსპერტები დაესწრებიან ამ პროცესებს. მე აქვე ვიტყვი იმას, რომ მიხეილ სააკაშვილისთვის ბიოლოგიური ნიმუშების აღების საკითხი დღის წესრიგში დადგა მას შემდეგ, რაც სააკაშვილის მხარე ალაპარაკდა მის შესაძლო მოწამვლასთან დაკავშირებით. პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტმა უკვე უარყო ეს ინფორმაცია და გამორიცხა მსგავსი, თუმცა იმისთვის, რომ დაადასტუროს ეს ოფიციალურად, ამისთვის ცდილობენ ისინი ექსპერტიზის ჩატარებას. მაგრამ როგორც ვხედავთ, ჩვენ მიხეილ სააკაშვილი და ზოგადად მისი მხარე არის წინააღმდეგი იმისთვის, რომ მას ჩაუტარდეს ეს ექსპერტიზა. უნდობლობას უცხადებთ არა გამოძიებას, არამედ საექსპერტო დაწესებულებას, ორი მოტივით. პირველი ის, რომ არ გააჩნიათ მათ ამ ექსპერტიზის ჩატარების სათანადო ნებართვები და მეორე, თავად საექსპერტო ბიურო იწვევს უნდობლობას, ვინაიდან სისტემაში, სახელმწიფო სისტემაში არის სააკაშვილი მოწამლული და შესაბამისად იგივე სახელმწიფო სისტემის დაქვემდებარებული საექსპერტო ბიურო იქნება მიკერძოებული და დადებს ხალ დასკვნას. ჩვენ შევთავაზეთ, რომ მოიწვიონ დასავლეთ ევროპის, დასავლეთის ევროპული სახელმწიფოების, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების რომელიმე ავტორიტეტული საექსპერტო ბიურო, ჩამოვიდნენ ისინი, მათ აიღონ, დაალუქონ ჩვენ თვალწინ, ამას დაასრულონ ჩვენი ექსპერტები, წაიღონ და ჩაატარონ უკვე უცხოეთში. ჩვენ ბატონ მიხეილ სააკაშვილთან დღეს შევედით მის პოზიციის დასაფიქსირებლად სისხლის თმის და ფრჩხილის ნიმუშების აღებასთან დაკავშირებით. ჩვენ ამაზე უარყოფით პოზიცია გააჟღერა ჩვენთან ადვოკატმა და უშუალოდ ბატონ მიხეილ სააკაშვილისგან გვინდოდა ჩვენ ამაზე პოზიციის დაფიქსირება და მან დაფიქსირა უარყოფითი პოზიცია ნიმუშების აღებაზე. რაც შეეხება ადვოკატის განცხადების წარმოდგენას, ადვოკატმა რაღაც განცხადება ჩამაბარა, თუმცა განცხადება სულად არ გავცნობილა, ვილوار გავეცნობით განცხადებას და მივიღებთ კანონის შესაბამის გადაწყვეტილებას. ეს იყო უკვე მიხეილ სააკაშვილის მეოთხე უარი ექსპერტიზისთვის ნიმუშების აღებასთან დაკავშირებით. ამ წუთებში მასთან იმყოფება გიული ალასანია. თათია, მადლობა. ეს თათია ტაბეშაძე იყო.